Ben daubrundit, ეთერშია კომუნიკატორი, მე შეგახსენებ ტელეფონის ნომერს 2493 და ჩვენ ვაგრძელებთ საუბარს სამთო სათხილამურო კურორტების შესახებ. ქეთი კასრაშვილი და გურამ ადამი არიან ჩვენთან სტუმრად, ამთის კურორტების განვითარების კომპანიიდან და ვსაუბრობთ მთის კურორტებზე, ანუ ბაკურიანსა და გუდაურზე. ჩვენ გვეგონა რომ ესტიაც მათ შემადგენლობაში იყო, ანუ მათი მეურვეობის ქვეშ, მაგრამ აღმოჩნდა რომ ესასი არ არის, ამიტომ შემოვიფარგლებით გუდაური ბაკურიანით. და გვაინტერესებდა ეგეთი რამე, ზამთრის სკოლები თუ არსებობს, სადაც ადამიანს შეუძლია წავიდეს თხილამურებზე დგომა, ისწავლოს, ბავშვები გაუშვას. სკოლის მასწავლებელი. რა თქმა უნდა, ანუ კი, ანუ სადღაც საშუალოდ იწყება 5 წლის ასაკიდან და ნუ 15-16 წელი არის მაქსიმალური ასაკი, როცა შეიძლება ბავშვი წავიდეს სპორტსკოლაში. ყველაზე ისეთი ოპტიმალური პირობები ამისთვის არის მაინც ბაკურიანში და უხვად არის სპორტსკოლები. ანუ გუდაურშიც ისე 1-2 სკოლა გვაქვს, რომელიც ეს არის. ერთად უფრო მომგებიანი იყო, როგორც მივხვდით სასტუმროები და გადააკეთდა ეს სპორტსკოლების სასტუმროებად, მაგრამ ორი სპორტსკოლა არის ინტენსიურად რო აგრძელებს მუშაობას, ასე ვთქვათ, გუდაურში. ზერდა არის ამ სფეროში. და არის საკმაოდ, როგორც გითხარით, აი ბაკურიანი საკმაოდ ისე მუშაობს კარგად და მართლა ძალიან ბევრი სპორტსკოლა საკმაოდ კვალიფიციური კადრებით და კარგ სპორტსმენებს აქვს. ისევ ფასებს და ხელმისაწვდომობას რომ მიუბრუნდეთ, რამდენად, ანუ მაგალითად არ ვიცი 10 წლის ბავშვი რო გაუშვა ზამთარში 10 დღით, ან რამდენი საჭიროა მოკლედ კურსი, ხო? ვერ გეტყვით, მაგრამ დაახლოებით, როგორც ვიცი, სადღაც აი 500-600 ლარიდან 10 დღიანი კურსი კი სპორტსკოლაში. ჩვენ ზარი გვაქვს გუდაურიდან. გისმენთ? გუდაურის შესახებ როგორც მეუბნები. ალო. გამარჯობა. გამარჯობა, შობას გილოცავთ. ვეც ასე ვეც. კარგია, რომ მაი გურანების პრობლემას შეეხეთ გუდაურთან დაკავშირებით. კიდევ ერთი პრობლემა არის, რაზეც მინდა ახლა გავამახვილო ყურადღება, ეს არის ქუჩის ძაღლების პრობლემა. მე და ჩემს ოჯახის წევრებს ქონდა ამ პრობლემასთან დაკავშირებით შემთხვევა, რამოდენიმე წლის წინ და ვიცი რომ წელსაც იყო ესეთი შემთხვევა, ჩემ მეგობრებს დაესხნენ თავს ეს ქუჩის ძაღლები. მაინტერესებს თუ ფიქრობთ ამასთან დაკავშირებით, თქვათ, მოგვარებას ამ პრობლემის, იმიტომ რომ ტურისტებისთვის და დამსვენებლებისთვის ეს სერიოზული პრობლემაა. კეთილი, ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ ვებკამი ჩავრთეთ თქვენი Facebook-იდან და ახდება გუდაურში გული ყალიბადებნოთ. თუმცა ზაღლები აქ არ ჩანან. ხო, ზაღლები არ ჩანან. ზაღლები საკმაოდ ისეთი აქტუალური თემაა და ნამდვილად პრობლემაა გუდაურში უბრალოდ. სამწუხაროდ ჩვენ კომპეტენციაში არ შედის და ეს მუნიციპალიტეტის საქმე, ასე ვთქვათ. მაგრამ სადღაც 2 წლის წინ ჩვენ ჩავატარეთ ესეთი საწმენ და ასე ვთქვათ, ამოვიყვანეთ სპეციალური სამსახური, რაც ეს ძაღლები წაიყვანეს და მოხდა ესეთი რაღაცა, რომ ადგილობრივი მოსახლეობის ძაღლი იყო. და ანუ არ არის ეს ჯიშიანი ძაღლები, არ ყავთ ძირითადად, ყავთ ასე ვთქვათ, დვარნაშკები და მე მქონდა პრობლემა, იმიტომ რომ ეს გვიჩიოდა ეს ხალხი და გვევნებოდა რომ ჩვენი ძაღლი საწაიყვანეთ როგორ და საკვეთს ისეთი ასე ვთქვათ გადაუჭრელი პრობლემა იმ თვალსაზრისით რომ გარკვევა ვისი ანუ კერძო პირის ძაღლია თუ არა, პატრონოა რა, ანუ უხეშად როგორ უნდა დაადგინოთ? ვერ ვადგენთ ფიზიკურად, იმიტომ რომ ყველა ძაღლი გაშვებული ყავს. მარტივად ვიტყვი რომ ეხა წელსაც 2 წელია ჰასკი ყავს ერთ ადამიანს, ნუ ის გასაგებია რომ შეხედავ, ეხა მიხვდები რომ ჯიშიანი ძაღლია და ადვილად ამასაცნობია, მაგრამ იმასაც ყავს გაშვებული, აი ესე დარბის სულ რაღაც 2 დღის წინ ბავშვი დაკბინა ტრასაზე. ხო, ძაღლები ძაღლები ჩვენ ვის კონკრეტულად აქედან და ჩვენ ყველასთან ყველა ორგანიზაციამ ისევა დაგვეხმაროს, ვართ კონტაქტზე და სულთანეთ მომაგაროთ. ეხლა ჯერჯერობით ის პასუხს ვერ გეტყვით, ანუ რა ვინ კონკრეტულად რომელი ორგანიზაცია მომაგვარეს, იქნება ეს მუნიციპალიტეტი დაგვეხმარება თუ ისმერია თუ ვინ იქნება, მაგრამ აუცილებლად ამაზე მუშაობთ. მაგრამ ძაღლები ერთადერთი პრობლემა არ არის უსაფრთხოების ხრივ, იგივე ბაკურიანში მანქანების სწრაფად გადაადგილება, ტროტუარების არარსებობა, დისკომფორტი რომელიც არსებობს. კი, აი ეს პრობლემური საკითხებია, მაგრამ საუბრობთ ჩვენ გზის იმ ფუნქციებს, რასაც მუნიციპალიტეტი აკეთებს. ანუ ეს არის ადგილობრივი თვითმმართველობის მოსაგვარებელი. კი, მაგრამ მე როგორც ვიცი, ცდილობენ ყოველ წელს ცდილობენ რაღაცნაირად მოაგვარო, მაგალითად წელს ჩვენ ვითანამშრომლობთ ბაკურიანის მუნიციპალიტეტთან და მათ ექნებათ აპირებენ მე როგორც ვიცი ავტობუსის ხაზის გაშვებას, რომ ნაკლები მანქანა იყოს, თუ ავტობუსი უფრო პრაქტიკული იქნება. ხო.
უფრო თქვენ ამბავს რომ დაუბრუნდეთ მაშინ. ჩვენ სიუჟეტში ძალიან ბევრი უცხოელი იყო დამსვენებელი, რომელიც ჩამოსულია გუდაურშიც და ბაკურიანშიც. როგორ ხდება ინფორმაციის მიტანა უცხოელ ტურისტებამდე, რომ მოვიდნენ ჩვენთან საქართველოში, ჩვენი ზამთრის კურორტებზე დაისვენონ და ვინ არის პასუხისგებელი საერთოდ? და როგორ ხდება ამ ყველაფრის პოპულარიზება? ძირითად შემთხვევაში ამ მიმართულებით მუშაობთ აქტიურად ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციასთან, რომლებიც მონაწილეობენ სხვადასხვა გამოფენებზე, ასე ვთქვათ, ანუ სხვადასხვა ქვეყნებში. ავრცელებენ ჩვენ პროდუქციას, ასევე შეხვედრები გვაქვს ხოლმე ტურისტულ სააგენტოებთან, რაღაც მოლაპარაკებები ანუ სიტყვაზე ფასდაკლებები გავაკეთეთ წელს აბონიმენტებზე, რითაც გვინდოდა რომ მოგვეზი და მეტი ტურისტი. ანუ კონკრეტულად საქართველოს ტურისტულ სააგენტოებს შევხვდით, შევთავაზეთ ეს ფასდაკლება აბონიმენტებზე და მერე ისინი უკვე თავის კლიენტებს კი ანუ ავრცელებენ მათთან და მიაქვთ ხვა მათთან. მაგრამ პრინციპში იმდენად დაგვაქვს ხოლმე ტურისტების, რომ სტატისტიკურად შეგიძლიათ გითხრათ დაახლოებით ბოლო რამდენი წლის მდგომარეობა როგორია? რაოდენობრივად, საერთოდენობა ძალიან აქტიურად იზრდება. მიხვდეთ იმას, რომ გასულ წელს თოვლი არ იყო და პრობლემა იყო და ხელოვნური გათოვლება არ ქონდა. მაინც რაღაც დონეზე ისეთი კლება არ იყო, როგორც მოველოდით, ანუ თქვათ 3 წლის წინ თუ იყო 80000, გასულ წელს იყო 60000, თუნდაც რომ შეიძლება ყოფილიყო 10000 წესით, მაგრამ მაინც ნინი ხალხი ჩამოვიდა, რომ ამოწია სიცხით და წელს გვაქვს კონჯეჟებით ფენომენალურის და მე მგონი ამ ორ კვირაში იმდენი ადამიანი მომიდა რამდენი 3 წლის წინ თქვენ ახევარში რა ასე ვთქვა და ინფრასტრუქტურა ზად არის ამისთვის მიღების საშუალება დიახ ანუ ჩვენ ინფრასტრუქტურა ანუ წელსაც ანუ გათვლილების გარდა კონკრეტულად დიდველის პროექტზე ვიმუშავეთ გასული სისტემა შევცვალეთ ადრე იყო კონტაქტი ან ახლა არის უკონტაქტო ანუ ადამიანი რო გაივლის არის მიდება არ ჭირდება და პრობლემა წარმოგვეშვა ამის გამო რომ ადამიანი შეჩული იყვნენ რომ ვიღაც აიღებდნენ და აპარატს ჩადებდნენ და ეხა ცდილობენ ხოლმე რომ ჩადონ და ვერ პრობლემით გასადებს გასული სისტემები დავამონტაჟეთ დიდველში მონიტორები აი ინფორმაციასაც შეეხება ანუ ადგზე კუროძე როცა ხარ უნდა მივაწოთ რაღაცა ინფორმაცია ხოლმე და ესეც გავაკეთეთ რომ ყველა ტიტულში არის რაღაცა რომ აი აქ მიდი აქ მიდი აქ ხდება იქ ხდება და ასე რომელი ტრასა არის ღია რომელი დაკეტილი დატკეპული ეს ყველა ინფორმაცია ჩვენ კიდევ ერთი ზარი გვაქვს ერთში თან აქტიური თემა მაყურებელი მოგესალმებით გისმენთ გალბატონო მგეთავა შემოსავთ ამ ძიფას დღესასწაულს და მეც ვფარავდი. მადლობ. ძალიან გამიხარდა სერგი გოდა აბრუნდი ძალიან დიდი პატივისცემის ქვეშ მიმართ. მადლობ. მაგრამ ზაღლებს რო ვაპარაკი ისიცგან არის გაჩენილი. რიცხავენ მთავრობაში თანხებს ვაპარაკობენ, მაგრამ ეს ზაღლები მაინც უბაწონო რჩებიან. შეუძლია ხალხს გამოცხადდეს ვას უამრავი ადამიანი, რომელსაც შეგვიძლია დაუძეთ ხარში თუ არის რამე ესეთი ორგანიზაცია გამოავაცხადებენ და ზეცებს ძალიან ბევრი ადამიანი ზაღში და თუ ჩვენს მოულით მოვეხმარები და ეცხედეს ამუდამოდ ამ ცხოველებს, როცა ისინი გამაძღლები და მოვლილები იქნებიან, არავის ზიანს არ მიაყენებენ. დიახ, მესმის კალ. ესეთი მოგდესო საზოგადოება და ეს ვისაც ამის უფლება და ამის ის მერია არის, ეს არის კიდევ ვერმის კერძო და რაღაც ცხოველთა თავშესაფარები შევ რაღაც გამოცხადეს, რომ ხალხით მოეხმარება და დაუდგეთ ეს ცხოველების რო სიცოცხლეში არ გადაგმეს, ალფაპატიებს ამას ამოდება შეურაცხყოფას თქვენი მხრიდან. კეთილი, ძალიან დიდი მადლობა ამ თემის ამოწევისათვის. დღეს დასვენების დღეა, პროდიუსერები რასაკვირველია დღეს ვერ დაუკავშირდებიან პასუხისგებელ პირებს, მაგრამ რასაკვირველია ამ თემას ჩვენ დაუბრუნდებით, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ასპექტი აქვს საერთოდ. კეთილი, უღრმესი მადლობა მეგობრებო, ძალიან საინტერესო იყო თქვენ და ჩვენ რამდენიმე პატარა ჩვენი გადაცემის ნაწილი გადავდეთ იმისათვის რომ გავუძლებთ. ძალიან დიდი მადლობა. პირიქით თქვენ დიდი მადლობა და